კავკასიის საერთაშორისო უნივერსიტეტის პოლიტიკის მეცნიერების სადოქტორო პროგრამის დოქტორანტმა ლევან ნიკოლეიშვილმა თბილისის 159 საჯარო სკოლის დამამთავრებელი კლასის მოსწავლეებს ტერორიზმის რაობის შესახებ საჯარო ლექცია ჩაუტარა. მომხსენებელმა მსოფლიო მასშტაბით დიდ ტერორისტულ აქტებსა და სპეცოპერაციებზე ისაუბრა და ასევე რამდენიმე ძირითადი ტერმინიც განმარტა. ტერორიზმი, როგორც ძალადობის წინასწარ დაგეგმილი არაიმპულსური აქტი და ვაჰაბიზმი საღვთო ომი ყველა უძულოსა და გზასდენილი მუსლიმის წინააღმდეგ. საკითხების აქტუალობიდან გამომდინარე შევარჩიეთ რამდენიმე თემატიკა. დღეს ვისაუბრეთ ტერორიზმის და შეიძლება ითქვას ნაწილობრივ ასე უსაფრთხოების საკითხებზე. ემსახურება იმას, რომ ახალგაზრდებში, კერძოდ მოსწავლეებში, ხდებოდეს მეტი ინფორმირებულება ამ საკითხებთან დაკავშირებით და ასევე ჩვენც გავიგოთ, თქვათ, მათი ინტერესის სფერო რა არის და რა საკითხები უშვებათ ამ თუ იმ საკითხებიდან გამომდინარე. საჯარო ლექციამ სკოლის მოსწავლეებში დიდი ინტერესი გამოიწვია და შეხვედრის დასკვნითი ნაწილი მთლიანად კითხვა-პასუხის რეჟიმით გაგრძელდა. ძალიან გამომადგება ჩემი აზრით ეს მიღებული ცოდნა, რაც ეხლა და რაც გამიღრმავა ბატონმა ლევანმა და შევეცდები, რომ ყველაფერი ისე გავიგო და ისე გავითვალისწინო, როგორც მასწავლებელმა, რომ ჩვენ გაგვეგო და მოიხსნა მისი ცოდნა ჩვენამდე. შეგახსენებთ, რომ კესელოს დოქტორანტების მიერ საჯარო თუ კერძო სკოლებში ჩატარებულმა ლექციებმა დეკემბრის თვეში სისტემატური ხასიათი მიიღო და ამ ფორმატით უკვე სამი შეხვედრა გაიმართა.